Ოცაპრილს ქრისტიანულმა სამყარომ ქრისტეს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული იზეიმა. ქრისტეს აღდგომასთან ერთად აღდგა ჩვენი რწმენა და სასოება მაცხოვრისადმი. აღდგომის დღესასწაულს ქართველი მართლმადიდებლები განსაკუთრებული სიხარულით ხვდებიან. მათ შორის ტყიბულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის მრევლიც. სადღესასწაულო წირვალოცვა აღდგომის ღამით ჩვენ ტაძარში ტყიბულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის წინამძღვარმა მამა იოანე კობახიძემ მამა გაბრიელთან ერთად აღასრულა. სააღდგომო ლიტანიაში და სადღესასწაულო გალობაში მონაწილეობა ყველასათვის უდიდესი მადლია. Uamravi ტყიბულელი შეიკრიბა ეკლესიის ეზოში, მათ შორის იყო საქართველოს პარლამენტის წევრი ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე. ხატების გამობრძანების შემდეგ საზეიმო ლოცვა დაიწყო. სასულიერო პირებმა მრევლს ქრისტეს აღდგომა მიულოცეს. Христе ахсга! Христе ахсга! მე მინდა ყველა მართლმადიდებელს მთელს მსოფლიოში მიულოცო აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული, განსაკუთრებით რა თქმა უნდა ტყიბულელებს და მინდა რომ ეს წელი იყოს სიყვარულის, ურთიერთ სიყვარულის, ურთიერთ შენდობის და ყველაფერი კარგი რაც შეიძლება მოხდეს ჩვენს ქვეყანაში, მინდა რომ პირველ რიგში აქედან დაიწყოს. სააღდგომო წირვის დასრულებისთანავე დიდმარხვის შემდეგ ტყიბულელი მრევლი უფლის სისხლითა და ხორცით ეზიარა. ცისკრის ჟამსკი ზიარების საიდუმლოს აღსრულების შემდეგ ტყიბულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის წინამძღვარმა მამა იოანემ კიდევ ერთხელ მიმართა მრევლს ქადაგებით. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცა და დალოცა ისინი. გილოცავთ, ბრავას დაესწარით, ჯანმრთელად ბედნიერად და მართლმადიდებლად. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული სრულოცა, სრულიად საქართველოს ტყიბულს, ყველა ტყიბულელს უსურებ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, ბედნიერებას, წინსვლას ცხოვრებაში, ყველაფერს საუკეთესოს, მრავალი მრავალი გაუთენოს მართლა ესეთი ლამაზი დღესასწაულები ჩვენ ქართველ ხალხს. აღდგომის წინვალე დღესასწაულს ულოცავ სრულიად საქართველოს, ცეცხლის გადმოსვლას ვიხილეთ შუა დღისკენ და ველოდები ჩვენს ცეცხლის ჩამოსვლას იერუსალიმიდან და მთლიან სრულიად ტყიბულელებს მთელ საქართველოს ულოცავ და უპირველეს ყოვლისა პატრიარქს და ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლოს. ქრისტეს აღდგომის დღესასწაულზე ეკლესია შავი სამოსელისაგან განიმოსება, რაც მარხვის დასრულების მაუწყებელია. აღდგომიდან ერთი კვირის მანძილზე მორწმუნეთათვის ხსნილია.